კიდევ ერთი ცვლილება მუნიციპალურ ბიუჯეტში, ადგილობრივი ხელისუფლებისა და რეგიონალური განვითარების ფონდის მიერ განხორციელებულ სხვადასხვა სახის სამუშაოებში შექმნილ ეკონომიამ ჭარბი საბიუჯეტო თანხები დააგროვა, რამაც დამატებითი პროექტების შესრულების შესაძლებლობა წარმოქმნა. აღნიშნულთან დაკავშირებით აღმასრულებელმა ხელისუფლებამ გამკარგულებებს ანგარიში ჩააბარა და თანხების განკარგვის თაობაზე დოკუმენტიც მომზადა. ძირითადი მონაცემების შესახებ გამგებლის მოადგილე საუბრობს. Regional განვითარების ფონდის საშუალებით საფონის მუნიციპალიტეტში განხორციელდა სხვადასხვა სახის სამუშაოები. Მოეწყო ირმის პარკისა და ქალაქის განათებები, ასევე ქსის გამყოფი გაზონი და სხვა სამუშაოები, სკოლის მშენებლობა დაიწყო. Ყოველი ამ ტენდერებიდან ეკონომია დარჩა 112.000 ლარი, რომელიც შემდეგ უნდა განაწილებულიყო სხვადასხვა სამუშაოებზე, რამაც საშუალება მოგცა კიდევ დამატებით განხორციელებინა სამი ქუჩის გარე განათების კეთილმოწყობა, ანუ ეს შეტანილი იყო საგრებულოზე და ამავდროულად წელს უკვე ხდება ამ პროექტების დაექსპერტება და უახლეს ხანში გამოცხადდება ტენდერი მაჭავარიანის ქუჩის გარე განათებაზე, ნიკოლაძის ქუჩის გარე განათებაზე და ასევე ხანძთელის ქუჩის გარე განათებაზე. Ფაქტიურად სამი ქუჩა კიდევ დაემატება განათებული წლევანდელ წელს სასტაფონის მუნიციპალიტეტს. Ასევე სკოლის ეკონომიიდან გამომდინარე ჩვენ საშუალება მოგვეცა, რომ 35.000 ლარი გამოგვეყო სკოლის ეზოს კეთილმოწყობისათვის და ღობის და ეზოს კეთილმოწყობისათვის და 6.000 ლარი იმისათვის, რომ ამ სკოლას შემდგომში ქონდეს წყალი, გაიჭრას იქჭა, დააყენდეს რეზერვუარები და სრულყოფილად მოწესრიგდეს შიგნით ინფრასტრუქტურა. Ადგილობრივ ბიუჯეტში ეკონომიის სახით იყო 53.000 ლარი, რომელიც თანხებით სხვადასხვაგვარად გადანაწილდა, მათ შორის უახლოეს ხანებში დაიწყება დასავლეთის მხრიდან შემოსასვლელში გაზონის კიდევ უფრო გაახლება და კეთილმოწყობა. Საშუალება მოგვეცა და დიდი თხოვნა იყო ქვედა საზანოს მოსახლეობის, აქ არის 16 წყალსადენი, რომელსაც ესაჭიროება ხელახალი გამრისხვენიანება და ასევე ტუმბოების შეძენა, რისთვისაც გამოიყო 9000 ლარი და ნაწილი თანხა დასუფთავების სამსახურზე, იქ ავტომანქანების შეკეთებაზე და სხვადასხვა შრომის იარაღების შესაძენად, რათა მათმა კიდევ უფრო გამართულად იმუშაონ. Სესტაფონი ლიტველი მეგობრების დასახვედრად ემზადება. Სპეციალური კომისია ბოლო რამდენიმე დღეა სწორედ ამ საკითხებზე მუშაობს. ევროკავშირის წევრი ქვეყნის დელეგაციას ქალაქ ტაურაგედან ზესტაფონში 5 სექტემბრისათვის ელოდებიან. Ეს იქნება საპასუხო ვიზიტი. Ცნობილია, რომ ჩვენი ქალაქის დელეგაცია ლიტვაში მაისში იმყოფებოდა და ქალაქ ტაურაგის დღეებში ღებულობდა მონაწილეობას, რომელმაც ორ ქალაქ შორის კულტურულ, საგანმანათლებლო და ეკონომიკურ სფეროებში განვითარებასა და ურთიერთობის გაღრმავებას უნდა შეუწყოს ხელი. ერთკვირიანი ვიზიტის ფარგლებში ლიტველებს მასპინძლები საქართველოს ღირსშესანიშნაობებსაც გააცნობენ. Როგორც მოგეხსენებათ, მაისის თვეში ზესტაფონიდან ქალაქ ტაურაგეში, ლიტვის ქალაქ ტაურაგეში ბრძანდებოდა დელეგაცია 12 კაცის შემადგენლობით. ამ დელეგაციას ჰქონდა გაცნობიტი ხასიათი, ვინაიდან ლიტველებმა გამონახეს დრო და მოუნდათ იმ კავშირების აღდგენა, რომელიც 20 წლის წინ არსებობდა და შემდეგ იყო დაკარგული. Როგორც მოგეხსენებათ, ლიტვა არის ევროკავშირის წევრი და ფრიად სასიამოვნოა ის ფაქტი, რომ ამ ხალხმა გამონახეს დრო და საშუალება იმისა, რომ მიიღოს ზესტაფონის დელეგაცია და აღედგინათ ის ურთიერთობები, რომლებიც რამოდენიმე წლის წინ არსებობდა. ჩვენ გახდით ლიტვაში, იყო ამ ქალაქის დღეები, ქალაქ ტაურაგეს დღეები, მივიღეთ მრავალ ღონისძიებაში მონაწილეობა და დაისახა გეგმა იმისა, რომ საპასუხო ვიზიტის შემდეგ ქალაქ ზესტაფონსა და ქალაქ ტაურაგეს შორის გაფორმდეს ურთიერთმეგობრობის ხელშეკრულება, რაც ძალიან წაადგება ორი ქალაქის შემდგომ ურთიერთობებსა და განვითარებას და მეგობრებას ორ ხალხ შორის. ლიტვის ქალაქ ტაურაგეს დელეგაციის სტუმრობისათვის შედგენილია პროგრამა. დელეგაციას ჩვენ ველოდებით 5 სექტემბერს. 5 სექტემბრიდან 12 სექტემბრის ჩათვლით დელეგაცია სტუმრობს ზესტაფონს, ბათუმს, მესტიას, რაჭას, თბილის, მცხეთას, ბორჯომს და ვცდილობთ საქართველოს თითქმის ყველა ღირსშესანიშნაობა ვაჩვენოთ. მაგრამ აქ მთავარია ის, რომ გაფორმდება ქალაქებს შორის დამეგობრების ხელშეკრულება. ლიტვის დელეგაციის შემადგენლობაში შედის 13 წევრი, ლიტვის ქალაქ
Tauragis Meris, Vadon Pranas Petroshi, who is Hemsman a Lubit, Am Delegatia Severian Culturis, Canat Libis Sportis, Ta Business Venebi, Tarmargin Lubit, Romlevit Shades the Bakshetakten, Squadas Kosakis, Hershekulebeze, Squadas Sakis Economical Projectebze, Quelapiramas, Satindari Daedo, Training Municipalities Delegatis, Tum Rebusros, Kalak Tauragashi, Milinaritlis, Maisis Bolos. Tauragis delegacies visited Rostagig Milia or Kalak Shoris Urtier Tanam Shrumlobis and the Megobrobis Memorandum Miska Pormeba. Taurage, Geriat Pialigishem, the Xistaponis Meore Megobari Kalaki Kneba.